და როგორც დავაპირეთ მაყურებელს, დღეს ჩვენი სტუმრები არიან კომპოზიტორი ბატონი ვაჟა დურგულიშვილი, ასევე გვეწვია ბესო კალანდაძე. ბატონო ვაჟა, მოგესალმებით, ბესო დილამშვიდობისა. და თავიდან დავიწყოთ სიმღერით, ბატონო ვაჟა, მე ვისაუბროთ და ისევ სიმღერით დავასრულოთ. ჯერ შესრულდება ენძელა სიმღერა, რომელიც ეს თქვენი დაწერილია და პირველად ბესომ შეასრულა. უამრავმა მომღერალმა შეასრულა, ლელა მიმღერა ბოლოს ეს სიმღერა, შესანიშნავი კლიპიც გადაიღო, ჯორჯიამაც შეასრულა. შვილმა ასე ვთქვა და მაკამ და ბესო მოდი დავიწყოთ ამ სიმღერით, იმიტომ რომ პირველი შენ იყავი ვინ შეასრულა ეს მართლაც ჰიტად ქცეული სიმღერა. ენძელა დაბრძანდით. მართლაც შლაგერი, ჰიტად ქცეული სიმღერა, ბატონო ვაჟამ, და გვიხარია რომ გვეწვიეთ და უამრავი აქ დისკები მოგვიტანეთ, არის საბავშვო სიმღერების ნაკრები, საყმაწვილო ასაკის სიმღერები. ეს ყველაფერი უკვე შეუძლია ხომ სმენელმა შეიძინოს, თანაც ეს არის სახელმძღვანელო, შეიძლება ითქვას ბავშვმა ანაბანასავით ისწავლოს როგორც ნოტები, ასევე სიმღერები. ეს ყველაფერი სად შეიძლება რომ შეიძინოს?
ეს არა დისკები ორი მაღაზია ერთი გვილი ერთი არის ქალთა ბედნიერება ну кали беднери იქნება ამ დისკებს თუ შეიძლება ნამდვილად გუდულში როგორც აქ დიღომში ასევე ვაკის გუდულში შეიძლება და ქალთა ბედნიერება სამწუხაროდ ეს ნოტების ამკრებულის ჩვენ მაღაზია ქონდა ხოლმე თინაც სადაც შეიძლება ნოტების მაღაზია ასეთი არა ახლა ამჟამად არ ვიცი მე ჯერ რანაირად ვა ისე სკოლასთან მაქვს ურთიერთობა საბავშვო ბაღებთან და ანუ სურვილი თუ გაუჩნდა მშობელსო ბავშვმა ეს ისწავლოს შეისწავლოს ეს ქართული ჰანგები ქართული სიმღერა ეს შეიძლება სკოლიდან და ბაღიდან გუდულთან დავიჭირო კავშირი და იქ გქონდეთ ეს ნაკ ალბათ ეს კავშირი იქნება დიახ ეს ის ახალი სიმღერებია თუ არა საერთოდ არის ჩემი შემოქმედები ეს 68 წლიდან დღემდე ზოგი ახალი სიმღერა ზოგი ადრინდელი მაგრამ რა თქმა უნდა თლათ არ არის ჩემი მე კიდე მაქვს სიმღერები აი დაუშვათ ეს ამ ეს რომ არის ჩაწერა დუეტი ჯორჯიამ შეასრულა სათაგურიდან არის ეს სათაგურიდან დიახ და არც სათაგურის ის არ მაქვს მე არ და სათაგური როგორი მიუზიკლია საბავშვო გენიალური ის კი გამოსაშვები კი რა თქმა უნდა ბესო აი ამ სიმღერაზე უცებ თქვა ენზელა პირველი თქვენ შეასრულეთ ხო მართლაც აი შლაგერია და წარმატებაც მოიტანა ამ სიმღერამ როდის პირველად როდის შეასრულეთ რამდენი წლის წინ მოხდა ეს ამ სიმღერის შესრულება სხვათაშორის სანამ ასავ საბოლოო 15-ში დავიწყედი მოღვაწეობას მანამდე მე ვიყავი სახელმწიფო ორკესტრ ეროში დიახ და მაშინ მოусმინე პირველად ეს სიმღერა ბატონო ვაჟა მომასმენა ფორტეპიანოზე თავად სხვა ინტერპრეტაციით თავისავე ცხადია და მარცვალე დავინახე ძალიან დამეთანხმებით ტექსტიც ლამაზია მელოდიურობითაც ყველა მკვლენერად და მე მომივიდა გულში ჩამივარდა ასე შეგიყვარდა ასე ვთქვა ხო 75-ში როცა გადმოვიდი შემდეგ 78 წელს გავაკეთე არანჟირება თავად და მახსოვს მელოდია სამწუხაროდ დღეს აღარ არსებობს ის შენობა. ვაჟა ფშაველაძე რომ დიახ. ეს შენობა იყო და დაინგრა. ნუ სამწუხარო ამას ამაზე არ გავჩერდები, მაგრამ იქ როცა ჩაწერა რომ მიმდინარეობდა ბატონო ვაჟა მობრძანდა და რა სიმღერა არის ეს? ცოტა ჰარმონია შენობა. საკუთარ სიმღერაზე თქვა. მოვირიგე მე ყოველთვის ასე მახასიათებდა ხოლმე ყველა ეს ჩემი ხიტი რომელიც არსებობს იმ ზურაბ მანაგაძის სიმღერებ რომ ჩემი ბურათამა გაკეთებული ყოველთვის. ალბათ და ბატონო ვაჟა ნამდვილი ხელოვანია, სიტყვაც არ დაუძრავს. დიახ. სხვათაშორის იმდენ მას ესმის რომ აა მოუხდა ესე რა. ხელოვანმა უნდა გააკეთოს ისე, ხა თუ ცუდია, რა თქმა უნდა, მაგრამ არის კატეგორია, რაც უნდა კარგად გააკეთო. არაფერი არ ეშველება იმას, ხო? ხო, არა, მაინც ისე უნდა, როგორც მათ გამო. აა, აა, გასაგებია, რასაც ბრძანებს. არის ესეთი შეხვედრებიც არის, მაგრამ ბატონო ვაჟა აი ამ კუთხით ძალიან დემოკრატია და ალბათ გაამართლა კიდევ ასე ზაგარი. გაამართლა, ნამდვილად გაამართლა და არ ბერდება, არ ძველდება და როგორც ახალი ისე ამ სტილის სიმღერა ჯერ არ იყო შემოსული. აი პირველი იყო ეს მარცვალი ეს რაც ეს სიმღერა დაიწერა. სხვათაშორის მე სხვა სიმღერის უფრო იმედი მქონდა, მაგრამ ამ სიმღერას ეს რომელი სიმღერა უფრო იმედი რო ქონდათ? ნუ აი ეს სხვადასხვა სამშობლოზე პატრიოტული სიმღერა მეგონა რომ ასე უფრო სერიოზული, იმიტომ სამ ზოგჯერ არის სიმღერა არის სამნაწილიანი თავის შესავლით 4 ნაწილიანი, მაგრამ აი 4 ნაწილიანი სიმღერა მიუხედავად იმისა რომ რთულია, რთული გაკეთებული და შრომა მეტია ჩადებული, მაინც ამ სიმღერამ უფრო გაამართლა და მე ამ სტილზე რა ვიცი, მე უკვე ესო მე სხვადასხვა სიმღერები კიდევ მოირგო და უფრო და უფრო გაამჯობესა თავის რეპერტუარის და ძალიან პოპულარულიც გახდა.